ხო და ოპოზიციის მიკარვა მაგაში არა მოგებული არჩევნები წავარგეთ. ხო, მეტი შეეძლოთ. მოგებული არჩევნები წავარგეთ. ერთი დიდი სია რო ქონა და ახლა იქნება სხვა ხელისუფლება. აშკარად, აშკარად. მაგრამ კომბინაციები, ჩუქურთმები, რთული რთული იმდენი მანევრები ატარა ოპოზიციამ. ჩემი ჩათვლით. თუმცა მე სხვანაირად ფიქრობდი. ყველაზე ნაკლებად ვეუბნებოდი რომ არ შეიძლება. ისეთი მანევრები ვატარეთ, რომ ბოლოს დაგვემართა ნაწლავების გადახლართვა. აი ეს არის. ათარასაში. გამზადებულია, აგი როცნება არის დამხობილი, გადაღუნული, დაფშნილი, მორალურად გატეხილი, მათი ბელადის სადარი კაცშვილმა არ ეცეს.